აქ არის ჩვენი მეორე მინიშნება. ჩვენი მეორე მინიშნება, რამდენი მოსწასია, ის უნდა დავთვალოთ და შემდეგ უნდა გამოვიყოთ. ой, გამარჯობა, როგორ ხარ? აი მირანდა. დავით, აი ხოხია საქმე. 1 2 3 5 4. აი არა გვერიოს ახლა 5. ამას არა წერია? ის რა პატარა ბიჭი ყოფილა? მოდი ხელახლა დავითვალოთ. 1. ზემოთ არ არის. კაი, ეხლა ხო რზე უნდა იყოს, კარგად ნახეთ. ანუ არის 1 2 3 4 არის აქ და ერთი არის ქვემოთ. ხუთი, ხუთია უეჭველი. ეგ არის ხუთია. თუ ვინმე ხუთია. ხუთია. ანუ თუ ხუთია, მეორე გამოდის აქ ხუთი. და ჩასვი ახლა ხუთი გამოდის აქ. გამოვა რომ 1894 უნდა გამოვაკლოთ 1611 და აქ ხუთს უნდა დავუმატოთ 757 და ა, გუშინ ელასტიკი იყო, მე მგონი რავი. ის არ იღებდა რაღაც ეს. 762. და კოორდინატები იქნება 762. ანუ y უდრის 762-ს, აქ უნდა ავიდეთ 762-ზე. და აქ უნდა ავიდეთ 1800. მე აქაც ხო არა წერია რა ჩამოაკლოთ 1600. ხუთი დათავეთ ხო? და აი აქ რა ვინ იყო 293. ეგ მომძვრალია და თავისთავად არ იგულისხმება. 4 1 3 293 არის ეგ. 293? ანუ მეორე კოორდინატით გამოვითვალეთ? ანუ პირველი არის. ხო, აქ უნდა ავიდეთ. ჯერ უყურე. ჯერ ავდივართ აი აქ სადღაც მარცხენა მხარეს. 34 და 145 და აქ 17 და 700. ვაფშე აქ ნახე რა კოორდინატზე ვარ. აი 7 558. რაღაცებში, ანუ ზუსტად 7 იმაში სეკუნდში არის ხო, განსხვავება. განსხვავება. შვიდშია, ნუ შენ მამე აი აქა არა ეგ. ხო. ეგრე ხო? ხო და კაი, წავედით შემდეგ. ესე იგი, ვიპოვნეთ ჩვენი მეორე მინიშნება. 145 და 7. წავედით.